თუ ჩვენ ვაზროვნებთ ჩვენ შეგვიძლია ვიაზროვნოთ მხოლოდ ცალკე განდგომით თუ გვერდზე გავდექით გავჩვდით და მარტო ვართ მაშინ ის რაც მოხდება ჩვენ თავში შეიძლება თუ ღმერთმა გაგვიღიმა იყოს საზროვნება რა თქმა უნდა ეს სიმარტოვე არის და ეს პარადოქსია შეიძლება არის პირობა და ადგილი ტოპოსი სხვა ადამიანთან კავშირისა სიყვარულისა და მეგობრობის ეს რასაც მე ვთქვი ახლა ეს ძალიან ძველი სიბრძნეა. ხშირად გამოიხატება ხოლმე რელიგიურ მედიტაციაში და რელიგიურ ტექსტებში. მაგრამ ჩვენ ძალიან ხშირად უბრალოდ ლამაზ აფორიზმად მიგვაჩნია და ვიმახსოვრეთ ამას, როგორც ბავშვები დიღურებს ადგენენ ხოლმე. მე წერდი ხოლმე დღიურს მიმახსოვდა, როცა 14 წლის ვიყავი, 15 წლის და ეგრეთ წოდებული დიდი აზრებს ამოვიწერდი ხოლმე ციგნებიდან რვეულში.